თიანეთის რაიონის სოფელ დორეულებში კოალიცია ქართული ოცნების აქტივის 30 ლარიანი სოციალური დახმარება მოუხსნეს. ნუგზარ ნადირაშვილი დახმარების მოხსნას 15 მაისს კოალიციის ლიდერებთან შეხვედრას უკავშირებს. მისი განცხადებით სოციალური მუშაკის ხრიდან არაერთი მუქარა მიიღო. ბოლოს კი სოციალური დახმარების შეწყვეტის შეუსებელ ბლანკზე მოაწარინეს ხელი. 51 წლის ნოდარ ნადირაშვილს სოციალური დახმარება მას შემდეგ მოუხსნეს, რაც 15 მაისს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრაზე გამოჩნდა. დარწმუნებულია, რომ ამგვარი გადაწყვეტილების მიზეზი სწორედ მისი პოლიტიკური აქტივობა გახდა. დორეულის მცხოვრები იხსენებს, რომ დილით, როდესაც კოალიციის ლიდერებთან შეხვედრაზე უნდა წასულიყო სახლთან თიანეთის რაიონის გამგებელი მურად დორეული და სოციალური მუშაკი ბესი გიგაური დახვდნენ. ქუჩაში რო გავედი, მანქანი დახვდნენ ეს სოციალური დახმარების აგენტი და წმუნებული, საკრებულოს წმუნებული. ის აგენტი იყო აგრესიული ძალიან. რატომ მიდიხარ? არ გინდა ჩვენთანი გადმოდი. ბოლოს და ბოლოს კაცი ვარ ის ხوار ვარ, ბავშვი ხوار ვარ, რომ აი შემეშინდეს რაღაც. მე ვუთხარ მოხსენი თუ მოხსნით. ხოლო 30 ლარზე ხوار არის დამოკიდებული ეს ხოვება. რაიონის გამგებელი არც სახლში და არც გამგეობის შენობაში არ დაქუდა. სოციალურმა მუშაკმა კი ჩვენი შეკითხვები უპასუხოდ დატოვა. კომენტარებს ავიძლებთ. და რატო არ ვიძლევთ კომენტარებს? ჩვენ სპეცსამსახური ყავს და მიგზამისა. ქართული ოცნების თიანეთისობაში ამბობენ, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის და რაიონში ადამიანებს პოლიტიკური შეხედულებების გამო სხვადასხვაგვარი ხერხი დევნიან. ამ შეხვედრაზე დასწრების გამო არიან ისინი შევიწროებულები. ეს არის ამაზრზენი, საშინელება, დევნა. მსგავსი ფაქტების გახშირების გამო უშიშროების საბჭოსთან არსებული უწყებათა შორისი კომისია საჯარო სამსახურებიდან თანამშრომლების გათხოვნასა და სოციალური დახმარებების გადახედვაზე მორატორიუმს აცხადებს. იმისათვის, რომ გამოირიცხოს სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, რომ რომელიმე ოჯახს არასამართლიანად ან პოლიტიკური ნიშნით შეუჩერდა ესა თუ ის სოციალური დახმარება, სწორედ ამ მიზნით ვიღებთ გადაწყვეტილება და ვითვალისწინებთ რეკომენდაციას, რომ სრულად შევაჩეროთ პროცესი გადამოწმებებისა ასეთ ოჯახებში არჩევნებამდე. მარტოხელა ნუგზარ ნადირაშვილს მძიმე პირობებში უწევს ცხოვრება. მას არ ჩინაური ცხოველი ჰყავს და არც სტაბილური შემოსავალი აქვს. თუმცა ამბობს, რომ 130 ლარიან დახმარებას საკუთარი შრომით მოპოვებული ლუკმაპური ურჩევნია.